საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას, მე მაკაცინცაძე ვარ, ჩვენი გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ რადიო პირველი არხის მეშვეობით FM 104-4-ზე. 31446 გამქრალი გოგო. ეს საქსტატისა და გაეროს მოსახლეობის ფონდის მონაცემების მიხედვით საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში სელექციური აბორტების შედეგია. აბორტების რაოდენობის შემცირების მიუხედავად, საქართველო ევროპის სხვა ქვეყნების საშუალო მაჩვენებელს ორჯერ უსწრებს. გაეროს მონაცემებით 2050 წლისთვის საქართველოს მოსახლეობა სავარაუდოდ 1,170,000 მოქალაქით შემცირდება. რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ქვეყანაში აბორტების რაოდენობის შესამცირებლად და დემოგრაფიული მაჩვენებლების გასაუმჯობესებლად. სად გადის ზღვარი სიცოცხლის უფლებასა და არჩევანის თავისუფლებას შორის. საქართველოს პატრიარქის ეპისტოლის შემდეგ მედიასა და სოციალურ ქსელებში აბორტის აკრძალვის შესახებ დისკუსია განახლდა. საკითხმა საზოგადოება ორად გაყო. მათ საკუთარი არგუმენტები აქვთ. ნაწილი აბორტს ქალის ფუნდამენტურ უფლებად მიიჩნევს, ნაწილი კი ნაყოფს ცოცხალ ადამიანად განიხილავს და სიცოცხლის უპირატესობაზე საუბრობს. ბიჭი თუ გოგო ამ დრომდე აქტუალურ პრობლემად რჩება გენდერული ნიშნით ნაყოფის სიცოცხლის შეწყვეტაც. არასახარბიელო მდგომარეობა დემოგრაფიული მიმართულებითაც. თუმცა, რამდენად არის გამოსავალი აბორტების კრიმინალიზაცია, შეგვიძლია განვიხილოთ თუნდაც იგივე პოლონეთი, რომელიც იმ მცირე რიცხოვან ქვეყანათა რიგს მიეკუთვნება, სადაც აბორტი არალეგალურია. ქვეყანაში აბორტი მხოლოდ 3 შემთხვევაში არის დასაშვები. პირველი, როდესაც ნაყოფი საფრთხეს უქმნის ქალის სიცოცხლეს. მეორე, როდესაც ქალი ძალადობის მსხვერპლია, ან ნაყოფი არაჯანმრთელია, ან გარდაცვლილი. პოლონეთში დასჯადია აბორტის წახალისებაც. მსგავსი საკანონმდებლო გარემოს გამო, პოლონელ ქალთა უმეტესობა აბორტის გაკეთებას მხოლოდ ქვეყნის საზღვრებს მიღმა ახერხებს. ანალოგიური მდგომარეობა არის ირლანდიაში. რელიგიური მოსაზრებით აბორტი აკრძალულია და დასაშვებად მხოლოდ იმ შემთხვევაში მიიჩნევა, თუ ორსულობა დედის ჯანმრთელობას სერიოზულ საშიშროებას და საფრთხეს უქმნის. მეზობელ ქვეყნებში აბორტის გასაკეთებლად სტუმრობა ორივე ქვეყნის ქალებისთვის არის ჩვეული პრაქტიკა. ყოველწლიურად დაახლოებით 6,000 ირლანდიელი ქალი ამ მიზნისთვის ბრიტანეთს სტუმრობს. არის თუ არა კავშირი დემოგრაფიული მდგომარეობის გაუარესება აბორტების რაოდენობის მატებასთან და უნდა აიკრძალოს თუ არა კანონით ქვეყანაში აბორტი. ჩვენ შეკითხვებს ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე დიმიტრი ხუნდაძე, ქალთა უფლებების დამცველი და ბლოგერი ირინა ტორონჯაძე და არასამთავრობო ორგანზაცია გენი ქართულის წარმომადგენელი თამარ გაბისკირია უპასუხებენ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და ხართ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ირინა, პირველი შეკითხვა მაქვს თქვენთან. სად გადის ზღვარი ქალის უფლებასა და ნაყოფის სიცოცხლის უფლებას შორის და უნდა იყოს თუ არა აკრძალული საქართველოში აბორტი? რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს, პირდაპირ აქედან დავიწყოთ, იმიტომ რომ აკრძალვაზე როგორც კი მიდგება საქმე, ვიღებთ უკუს შედეგს. ეს ეხება არა მარტო აბორტს, ნებისმიერ ამას, იგივე ნარკოპოლიტიკას, მაგრამ სხვა თემაზე რო არ გადავიდეთ, დაუბრუნდეთ თემას და როგორც კი აკრძალავ, გადადის პრობლემა სად? მიწისქვეშეთში, რაღაც კუსტარულად გაკეთებულად კაბინეტებში, არაკომპეტენტურ ექიმების ხელში და სინამდვილეში შედეგად ვიღებთ, რომ სიკვდილიანობა მატულობს ქალების. იმ პირობებში, როდესაც თქვენ ახსენეთ, რომ არის სელექციური აბორტების პრობლემა, ქალები ამ კუთხით სანამ არ დაბადებულან მანამდეც კი უკვე იჩაგრებიან. პლუს ამას დაუმატოთ ის, რომ ქალების ჯანმრთელობა საფრთხეში ჩავაგდოთ, რაც დადგება იმის შედეგად, რომ აუკრძალავთ აბორტებს. ეს იქნება ტოტალური დისკრიმინაცია ქალების. ზუსტად ეს პრაქტიკა, რომ გაიარეს დასავლეთში, ეს უკვე აპრობირებულია, რომ ეს ასე არ შეიძლება. აბორტის აკრძალვა არ გვაძლევს სასურველ შედეგს. თუ ჩვენი ამოსავალი წერტილია ვიზრუნოთ ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობაზე, მაშინ უნდა ვიზრუნოთ პრევენციაზე. მე მგონია ყველანი ვთანხმდებით, რომ აბორტი, ახლა თქვენ ექიმი არ მყავსო დაწყებამდე იძახ, მაგრამ მე სამედიცინო განათლება მაქვს და არც უნდა დიდი პროფესიონალიზმი იმას, რომ შევთანხმდეთ იმაზე, რომ აბორტი ნამდვილად არის საზიანო ქალის ჯანმრთელობის პირველ რიგში და რა თქმა უნდა სიცოცხლის შეწყვეტასთან გვაქვს საქმე, მაგრამ ამ ხრივ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო და ჩვენ საზოგადოება ვიზრუნოთ პრევენციაზე. არის კონტრაცეფცია, მოგვიანებით პრევენციაზე როგორ უნდა იზრუნოს, რა მიმართულებით არის სამუშაო კიდევ გასატარებელი, თუნდაც იგივე სახელმწიფოს მხრიდან ცნობიერების ამაღლება, განათლება, და საზოგადოების დამოკიდებულება. ალბათ ეს ერთ-ერთი განაპირობებელი ფაქტორი არის. აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ როდესაც აი სქესობრივ განათლებაზე იყო ხომ ეს ლაპარაკი, სკოლებში პირველ რიგში დაიწყეს, რომ სექსი და თქვენ რა გინდათ ეს NGO-შნიკებს რაღაც აღურა, სინამდვილეში აქ იყო რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე ლაპარაკი. ის რომ ამ ხრივ ცნობიერების ამაღლება მივცეთ ეტაპობრივად, რომ ემოციურ
ინტენსიურად ადაპტირდნენ უკვე სკოლის ასაკიდანვე, იცოდნენ რა და როგორ, არა ინფორმაციის დონეზე, არამედ ემოციურ დონეზე და აი ზუსტად აქ მოხდეს უკვე ბავშვების მოზარდობაში გადასვლისა ზრდა, ინფორმაციური და ემოციური ინტელექტი გაიზარდოს. აი აქ რო გამოვიდნენ ერის მამები და ყიჟინა ატეხეს, ზუსტად აქ არის დანაშაული და თუ უნდათ რომ გამრავლდე და ჯანმრთელი იყოს საზოგადოება, მაშინ ზუსტად განათლებიდან უნდა დაიწყოს და ეს არის სწორი აქცენტი და რომ დაუბრუნდეთ თქვენ პირველად შეკითხვას, რა თქმა უნდა, ქალის უფლებაა აირჩიოს შემდეგ უკვე დამდგარი შემთხვევა, როცა პრევენცია ვეღარ მოვახდინეთ და ქალი უკვე დადგა რომ ორ სულად არის და მას არ შეუძლია, მისი არჩევანია, რომ უკვე აბორტი გაიგოს და არაფრით არ შეიძლება ამის აკრძალვა, იმიტომ რომ ეს კი არ შეამცირებს აბორტს, ეს გაზდის სიკვდილიანი. ქალთენ თამარის მოსაზრება მაინტერესებს ამ მიმართულებით. თქვენ ხართ 5 შვილის დედა. თქვენი დამოკიდებულება ჩემთვის ცნობილი არის ზოგადად აბორტებთან მიმართებაში. მაინტერესებს არის თუ არა აბორტი პირდაპირ კავშირში ქვეყნის დემოგრაფიულ მდგომარეობასთან? იცით რა, ყველაფერია კავშირში ქვეყნის დემოგრაფიულ მდგომარეობასთან. აბსოლუტურად თემა არ არის, რომელსაც არ ექნება მასზე ან მავნეზე გავლენა, ან დადებითი ზეგავლენა. რაც შეეხება კონკრეტულად ამ საკითხს, ფიქრობ, აქ მე მგონი საკამათოც არაფერი არ არის, თუ მიყვებით ეტაპობრივად. ადამიანის თავისუფლება მთავრდება იქ, სადაც იწყება სხვა ადამიანის უფლება და თავისუფლება, ხო? პირველ რიგში ეს ეხება სიცოცხლის უფლებას. რა თქმა უნდა, პრევენციის გზას არავინ არ უარყოფს და აქ აბსოლუტური თანხმედრა გვაქვს, კიდევ სხვა დეტალებითაც შეიძლება შევავსოთ ეს, მაგრამ როდესაც უკვე ხდება ბავშვის ჩასახვა, ეს უკვე ცოცხალი არსება არის, ცოცხალი ადამიანია, უწინ თუ ამის შესახებ ინფორმაცია არ მოიპოვებოდა, დღეს მეცნიერება უკვე იმ დონემდე ავიდა, რომ დოკუმენტურ ფილმებსაც კი იღებენ ნაყოფზე, რომელიც იმყოფება დედის მოსატყოფნის პერიოდში და ის არის ცოცხალი, ის გრძნობს, მას ტკივა, ნერვიულობს და აბსოლუტურად ჩვეულებრივი ცოცხალი არსებაა. შეიძლება ბოლომდე განვითარებული ხელფეხი არ აქვს, მაგრამ ჩვენ არა ვართ გონი ხო არც ერთი წევრი ჩვენი ქვეყნის ფაშისტი, რომელიც ხელფეხის განუვითარებლობის გამო კლავდნენ ადამიანებს, ხო, მოქალაქეებს. ჩვენ ვართ ჩვეულებრივი ცივილიზებული ადამიანები. ცივილიზებული ადამიანები, სადაც სელექციური აბორტი მისაღებია. არ არის მისაღები. როგორ ფიქრობთ, რა მეტნაკლებად ფაქტია. გავიზიარებთ ახლა მრავალშვილიანი დედები მაგ პოზიციას. არა, თქვენ არ გაიზიარებთ, თუმცა 31.000 ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ვართ ცივილიზებული ქვეყნის ადამიანები და მოქალაქეები, მაშინ სხვა ადამიანის სიცოცხლის უფლების ხელყოფა, ისევე როგორც დაბადებულის და ზრდასრულის, რამდენადაც არ უნდა უშლიდეს ეს მეორე ადამიანი ჩემს პირად კეთილდღეობას, ჩემს კარიერულ წინსვლას, ეს არ შეიძლება. თუმცა ვაღიარებ, რომ ეს აკრძალვის მეთოდით ალბათ გამოსავალი ჯერჯერობით ამ ეტაპზე ალბათ ეს ვერ მოგცემს ალბათ შედეგს, ეს კიდევ შესწავლის საკითხია, თუმცა მაშინ დავაბრუნებ მე კითხვაზე გიპასუხებთ, რომ ადამიანის მოკვდინება ეს ჩვენი უფლება არის? არა, ხო? ანუ კაცობრიობა იმისკენ ცდილობს რომ გაზარდოს და იმისკენ ილტვის რომ ადამიანებმა ერთმანეთი არ დახოცონ, ხო? მეცნიერება აღიარებს ეს არის ცოცხალი, ჩვეულებრივი ცოცხალი ადამიანი. მაშინ რატომ გონია რომ ეს არის მხოლოდ ქალის უფლება, როდესაც ბავშვს კლავს? ეს არ არის მხოლოდ ქალის უფლება. და აქ უფრო ლაპარაკი უნდა იყოს იმაზე, რომ შეიქმნას წინასწარ განწყობა და განათლება უდაოდ საჭიროა, სწორად ინფორმაციის მიწოდება ახალგაზრდებისთვის, სკოლების ბოლო კლასებში, ინსტიტუტებში, რომ გოგონას ჰქონდეს გააზრებული განსაკუთრებით პირველი აბორტი, რას იწვევს? ეს იწვევს 90% გოგონებში სამუდამოდ უშვილოდ დარჩენას. აი ამას გულისხმობს პირველი აბორტის გაკეთება. ამის შესახებ აუცილებლად ვეთანხმები ქალბატონს სხვა არასამთავრობოდან უნდა იცოდნენ ახალგაზრდებმა, რას გამოიწვევს ეს, როდესაც გადადგავენ ამ პოზიციას, რომ განათლების ნაწილში არის გასატარებელი რიგი რეფორმები და განწყობა უნდა შეიქმნას, აბორტის საწინააღმდეგო განწყობა უნდა შეიქმნას. და როდესაც უკვე ფაქტი დგება, ფიქრობთ, რომ არჩევანის უფლება არ უნდა ქონდეს, მე ვფიქრობ, არა, იცით რა, უნდა შევთავაზოთ ალტერნატივა. ესე ეხა დედად ვერ აქცევ ადამიანს, თუ მას ეს შეგნებული და გააზრებული არ აქვს.
ჩვენ ვიცით უამრავი ქვეყანა, ესენია შემიძლია ჩამოთვალო, იგივე პოლონეთი, ჩეხეთი, იტალია, გერმანია და ბევრი სხვა ესეთი საკმაოდ განვითარებული ქვეყნები, სადაც სთავაზობენ ოჯახებს ალტერნატივას. ესეთი მე ორიც შემიძლია ვთქვა, ორი ალტერნატივა, ერთ-ერთს მათ მაგალითზე დავასახელებ, ეს არის პროგრამა, რომლის სახელწოდება სიცოცხლის ფანჯარა, სადაც დედას თუ არ უნდა ბავშვი, მხოლოდ 9 თვე ატარებს ამ ბავშვს მუცლით, ნუ ეს პასუხისმგებლობა მან უნდა აიღოს თავის თავზე, თუ მას ამის გაკეთებას უჭირს, ალბათ სახელმწიფო უნდა დაუდგეს გვერდში და მე ამ 9 თვის მერე და მშობიარობის შემდეგ აბარებს ბავშვს 6 თვის მანძილზე, შეუძლია ეს უკვე აპრობირებული პროგრამა, 6 თვის მანძილზე მას შეუძლია გადაიფიქროს და ბავშვი გაიყვანოს უკან, მაგრამ თუ ისევ იმ აზრზე დარჩება, ამ ბავშვს გააშვილებენ. მე ვიცი უამრავი ოჯახი საქართველოში, ეს ერთი მაგალითი. მეორე მაგალითი არის ესეთი, რომ ვიცით უამრავი ოჯახი, რომელიც წლობით ელოდებიან ბავშვის შვილად დაყვანას. რატომ არ შეიძლება ის გოლის შეკრა, ვისაც არ უნდა ბავშვი და ვისაც უნდა ბავშვი? რაღაცა დააკავშირდეს სახელმწიფო, შეიძლება დააკავშიროს ისინი ერთმანეთს რაღაცა სივრცეში და შედგეს შეთანხმება, რომ ეს საშინელი ვანდალური ფაქტი არ მოხდეს, რომ ბავშვი მოკლან და წამებით და დაკუწვით და რაღაც საშინელებებით. გასაგებია, ბატონ დიმიტრი, ამ მიმართულებით კანონმდებლობაში ჯერ კიდევ 2014 წელსაც მახსოვს, რომ გარკვეული ცვლილებები შევიდა და დღეს მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით 12 კვირამდე ქალს აქვს არჩევანის უფლება და მას შეუძლია არასასურველი ნაყოფი სამწუხაროდ მოიშოროს. მაინტერესებს, კიდევ ხომ არ იგეგმება გარკვეული ცვლილებები? პირველში მინდა მოგესალმოთ, მშვიდობიანი საღამო გისურვოთ. დიდი მადლობა, ასეთ საინტერესო თემას აშუქებთ და შეეხეთ თქვენ დემოგრაფიულ პრობლემას, სადაც აბორტები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია, იმიტომ რომ 2012 წელს ყველაზე მაღალი რაოდენობა დაფიქსირდა ქვეყანაში. 40,000 იყო აბორტები. ეს მხოლოდ რეგისტრირებული აბორტების რიცხვი იყო 40,000 და ზოგი პირდაპირ თუ არაპირდაპირი დათვლებით ჩვენს ქვეყანაში დაახლოებით რეგისტრირებულს და არ რეგისტრირებულს ერთად კეთდებოდა დღეში 130-140 აბორტი. ეს ჩვენი დემოგრაფიული ვითარების მქონე ქვეყნისათვის ძალიან ფიქრობ ძიმე ასატანია. თუმცა აქვე მინდა დავეთანხმო, რა თქმა უნდა, ქალბატონებს, რომ აკრძალვა აბორტის ეს არ არის საუკეთესო გადაწყვეტილება. ქვეყნები, სადაც თქვენ ჩამოთვალეთ, იქ ირლანდია, პოლონეთი და ასე შემდეგ, იქ აკრძალვით შედეგს ვერ მიაღწიეს. პოლონეთში მინდა გითხრათ, რომ გაიზარდა პირიქით აბორტების რიცხვი, ანუ სამედიცინო ტურიზმი ვითარდება, ისინი ყვეთენ სახელმწიფო საზღვარს, გადადიან მეზობელ ქვეყანაში, ან თქვათ იატაკქვეშეთში გადადის და შემდეგ უკვე ყოველგვარი თქვათ რეგულაციების დაცვით და ასე შემდეგ ხდება ასეთი ოპერაციის ჩატარება, სიკვდილიანობა მინდა გითხრათ, რომ მიზდება. ანუ საუკეთესო გამოსვლა ნამდვილად არის, ეხლა როგორც ოჯახის მამას, მეც რა თქმა უნდა, შინაგანად ვეწინააღმდეგები აბორტს, მაგრამ როგორც კანონმდებელი და ჯანმრთელობის კომიტეტის წევრი, რომელიც პასუხისმგებელი ვარ ქვეყანაში მოსახლეობის ჯანმრთელობაზე, რა თქმა უნდა, ასეთი გადაწყვეტილება არ მიმაჩნია სწორად. და სწორედ ამიტომ არც იქნა ასეთი გადაწყვეტილება მიღებული. ჩემის აზრით, ქვეყანაში უნდა შეიქმნას ყველა პირობა იმისათვის, რომ პოტენციურმა დედამ, მშობელმა არ მიიღოს ესეთი მძიმე გადაწყვეტილება. თუმცა, რა თქმა უნდა, ქალთა უფლებების კუთხით ეს არის აბსოლუტურად მისი გადასაწყვეტი, ეს არჩევანი არის მის ხელში, შესაბამისი რეგულაციების დაცვით, რა თქმა უნდა, მაგრამ სახელმწიფომ უნდა გააკეთოს მის ხელთ არსებული რესურსის ფარგლებში და შეიძლება ზოგჯერ გასცეს კიდევ ამას, იმიტომ რომ ეს ძალიან ესეთი პრობლემატური საკითხია და შექმნას კიდევ ერთხელ ამ პირობა იმისათვის, რომ ასეთი მძიმე გადაწყვეტილებები არ იქნას მიღებული. ეხლა დემოგრაფიულ პრობლემას მე ხშირად მithkoms, რომ ეს პრობლემა ნამდვილად წავედა და ვფიქრობ ნომერ პირველი პრობლემაა ქვეყანაში ტერიტორიული თვითმფრინავების პრობლემატიკასთან ერთად. სწორედ ამიტომ ჩვენ 2012 წლის შემდეგ მე წინამოწვევის პარლამენტშიც გახდით და დავიწყეთ ამ პოლიტიკაზე მუშაობა. ეს იყო თანმიმდევრული, ანუ პირველი რაც გავაკეთეთ, საყოველთაო ჯანმრთელობის პროგრამაზე აღარ ვისაუბრებ, მაგრამ აქ მინდა ვთქვა, ერთ-ერთი ყველაზე ღირებული პროექტი საყოველთაო ჯანმრთელობის პროგრამაში, რაც იქნა ჩადებული, ეს იყო მშობიარობის დაფინანსება. ხშირად იყო, როცა ადამიანს არ ჰქონდა შესაბამისი სახსრები, რომ მშობიარობა დაეფინანსებინა, იმიტომ ეს იყო ფასიანი, ამიტომ სახელმწიფომ ეს დააფინანსა. მე ხა რასაც ჩამოვთვლი, ეს თითოეული აღებული შეიძლება ცოტა იყოს, მაგრამ ერთიანად მან ხელი შეუწყო და მინდა გითხრათ, რომ ქვეყანაში აბორტები დღეს შემცირებულია.
2016 წლის მონაცემები მაქვს, 17 წლის მონაცემები ამ ეტაპზე არ არსებობს. ჩვენ ეს არ არის, მაგრამ მინდა გითხრათ, 6 თვის მონაცემები არსებობს, არაოფიციალური დინამიკა შემცირების ისევ გრძელდება. მინდა გითხრათ, რომ 230,000 მშობიარობაა ქვეყანაში დაფიქსირებული. ასევე ჩვენ შემოვიტანეთ ორსულთა უზრუნველყოფის პროგრამა. ეს ფოლიუმის მჟავა და რკინდების რანიმის შემთხვევაში შესაბამისი პრეპარატები. ძალიან საინტერესო იყო, როცა პატრიარქმა 2007 წელს დაინცირა ძალიან ბრძნული გადაწყვეტილება იყო, მე ვიტყოდი და საჭიროც მესამე ბავშვის ნათლობა. ამ რა თქმა უნდა ქართველები ემოციური ხალხი ვართ, ამ ემოციამ ნამდვილად იმუშავა, მაგრამ 2009 წლის შემდეგ ისევ დაიწყო კლება. და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში შობადობის კლება აბორტების თემიდან ცოტა რომ გადავიდეთ, ჩვენ მაინც მოგვიწევს შემდეგი წლები დაბალი შობადობის რეჟიმში ცხოვრება. და რატომ? იმიტომ რომ 90-იანი წლების შემდეგ დაიწყო ქვეყანაში დემოგრაფიული პრობლემები და სელექტიურმა აბორტმა საერთოდ ეს სქესთა დისბალანსი, მნიშვნელოვანი დისბალანსი გამოიწვია. იმიტომ რომ ტრადიცია განვითარდა ისეთი, რომ ბიჭის დაბადება უნდა თოფის როლი დაგვეღნიშნა და დედრობითი სქესის დაფიქსირების შემთხვევაში ორსულბავს წვეთით დაადრევათ. ბატონ დიმიტრი, სელექციურ აბორტებთან დაკავშირებით ოდნავ მოგვიანებით მინდა რომ გაცილებით ვრცლად ვისაუბროთ, მანამდე ცნობიერების ამაღლებაზე მინდა ქალბატონებს ვკითხო, ირინა და თამარ. სერვისების ხელმისაწვდომობის ის ჯაჭვი, რომელიც სახელმწიფომ განავითარა და შემდეგ მიიღო კი, აი თუ მომცემთ დებას ბოდიშს წაგართვით, რომ მაგრამ მინდა ეს ინფორმატიული იყოს ჩვენი გადაცემა. ყოველ და შემდეგ პატრიარქის ინიციატივას ჩვენ კანონმდებლებიც საკანონმდებლო დონეზე მსგავსი ინიციატივა შემოვიტანეთ, რომელსაც მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად იმუშავა. ეს არის ყოველი მესამე და შემდგომი ბავშვის დაფინანსების პროგრამა იმ 6 კრიზისულ რეგიონში, სადაც სიკვდილობა ჭარბობს შობადობას. და მინდა გითხრათ, ერის ასაკობრივი სტრუქტურა არის აბსოლუტურად დეფორმირებული. ხანდაზმულთა რაოდენობა მნიშვნელოვნად ჭარბობს ბავშვთა რაოდენობას. და ამ რეგიონებში ჩვენ შემოვიტანეთ, რომ ყოველთვიურად ბავშვი ღებულობს ბარში 150 ლარის ოდენობით დახმარებას და მთაში 200 ლარის ოდენობით, სანამ ბავშვი არ გახდება 2 წლის. მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონი ასევე 2015 წელს იქნა, სადაც პირველი და მეორე ბავშვი ღებულობს კიდევ დახმარებას. ასევე კრიზისული ბავშვიანი ოჯახებისათვის სელექტიური აბორტების აგრძალვა შევქმნით ფონი, რომ მაქსიმალურად სოციალური მდგომარეობა ასეთი ოჯახებისათვის გაგვეუმჯობესებინა. მე ვერ ვიტყვი, რომ იდეალურია, შორს ვართ იდეალურისგან, მაგრამ შემდეგ უკვე ინიციატივა იყო ასეთი, რომ სელექტიური აბორტები აგვიგრძელოთ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს რთულად დასარეგულირებელია და კონტროლს დასაქვემდებარებელი, მაგრამ ამან იმუშავა, იმიტომ რომ სქესთა შორის ბალანსმა დადებითი დინამიკა შეიძინა. შემდეგ ინიციატივა იყო მინისტრის ბრძანებით 3 და 5 დღემდე გაიზარდა აბორტის წინა მოსაფიქრებელი პერიოდი, რომ მშობელმა, ანუ პოტენციურად მიიღოს მეტი ინფორმაცია. აი სწორედ განათლებაზე, როცა საუბრობს, ასე ვთქვათ, ჩვენი ოპონენტი, აბსოლუტურად მართალს ამბობს. ყველა პრობლემა განათლებიდან იწყება, მათ შორის აბორტის. ზოგს გონია აბორტი არის საუკეთესო გამოსავალი პრობლემის მოგვარების. არდეს ნამდვილად ასე არ არის. 3 და 5 დღემდე გაზრდა მიცა საშუალება, რომ დედამ მიიღოს მეტი ინფორმაცია, აქეთება ექიმი, აქეთება ფსიქოლოგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა, როდესაც ხალხს გადაწყვეტილება მიღებული აქვს, ის 5 დღე რამდენად არის, თქვათ, გადაწყვეტილების შეცვლის საფუძველი რამდენად ხდება? 5 დღეში შეიძლება მაქსიმალური ინფორმაცია მიიღო, რა არის აბორტი, როგორ კეთდება, რა გართულება შეიძლება მოყვეს ამას. და ბევრი, ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო არის. გადარწმუნებაც მოხდარა, გადარწმუნება. როცა აქ ითქვა, რომ ჩვენ ასევე უნდა დავარეგულიროთ, ვთქვათ, შვილად აყვანის პროცესი. ჩვენ შევმუშავებთ, კანონი უკვე მუშაობს, ეს 2017 წელს მივიღეთ ჯანმრთელობის კომიტეტში, შვილად აყვანისა და მინდობითი აღზრდის შესახებ კანონი, რომელიც არეგულირებს, რომ იმ ბავშვებს, რომელთაც არ აქვთ ბიოლოგიურ ოჯახში აღზრდის საშუალება, ისინი მაქსიმალურად ოჯახურ გარემოში საკმაოდ ვრცელი თემა არის. ანუ მთელი ჯაჭვია. წარმოიდგინეთ, მთელი ჯაჭვია და ამის შემდეგ გავაკეთეთ ის, რომ კრიმინალური აბორტები იქნა სისხლის სამართლებრივ დაქვემდებარებული. ანუ როდესაც არალიცენზირებულ დაწესებულებაში კეთება, როდესაც არალიცენზირებული ექიმი აკეთებს ამას, დარღვეული რეგულაციებით სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობა დგება და დღეს ფაქტიურად არარეგისტრირებული აბორტები პრაქტიკულად აღარ არსებობს. სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა რამდენი ექიმის წინაშე დადგა? არარეგისტრირებული ის შემდეგ უკვე როგორც არარეგისტრირებული ხდება, ანუ კრიმინალური აბორტი რეგისტრაცია აღრიცხვის, ასე ვთქვათ,
საფუძველი, როცა ვთქვათ, მძიმედ მთავრდება ეს პროცესი. ასეთი რა თქმა უნდა, იყო ერთეული მანამდეც, მაგრამ ერთი შემთხვევაც მე ვფიქრობ ძალიან ბევრია და დღეს ასეთი შემთხვევა პრაქტიკულად აღარ არსებობს. ძალიან კარგი. ირინა და თამარ, ცნობიერების ამაღლება, სერვისების ხელმისაწვდომობა, ის რაზეც უკვე ნაწილობრივ ფაქტობრივად ვისაუბრეთ, რამდენად შეიძლება იყოს გამოსავალი აბორტების შემცირების მიმართულებით? ნახე როგორ საინტერესო სიტუაცია. ესე იგი, სახელმწიფო თავის მხრივ და ცდილობს სახელმწიფოზე ვთქვათ, რომ ცნობიერება აამაღლოს ამ კუთხით და რას აკეთებს, ხო, რომ აი კონტრაცეფციებს რაც შეეხება, ხო, პრევენცია, რაც შეეხება კონტრაცეპტივის პოპულარიზაცია, რომ არ მიიყვანო საქმე აბორტამდე, ხო, დაგეგმო რეპროდუქციული ჯანმრთელობაც ამას გულისხმობს, დაგეგმო ოჯახი და შვილი როდის გეყოლება, როდის არა და ასე შემდეგ, ხო, ამაზე ზრუნავს, ამაში იხარჯება ფული და ასე შემდეგ, ხო, მეორე მხრივ ვამბობთ, რომ განათლება უნდა იყოს და სკოლაში სქესობრივი განათლება, პროფესიონალობა იმუშავოს, რაღაცა ახალი საგანი სახელმძღვანელოები კეთდება, ანუ ამ მხრივ სახელმწიფო ფულსაც ხარჯავს, რესურსაც, მაგრამ ნახეთ რა ხდება მეორე მხრივ იმ სახელმწიფოში, სადაც 96%-იანი ნდობა აქვს ეკლესიის მოსახლეობას. ეკლესია რა როლს თამაშობს ამ დროს? გამოდის განათლებაში სქესობრივი აღზრდის წინააღმდეგი, კონტრაცეპტივების წინააღმდეგი, შედეგს ჩვენ რას ვიღებთ? რომ ვითომ სახელმწიფო რაღაც იმებს იგრეკებს თუ რა ქვია იმას ისვამს და იძახის რომ აი ნახე რა კარგად ვაკეთებთ რაღაცას და მეორე მხრივ შედეგი საზოგადოებაში არ ჩანს. იმიტომ რომ აბა კითხეთ, გააჩერეთ და ჩაატარეთ, რა თუნდა გამოკითხულია ისედაც, რომელ ინსტიტუციას ენდობა ჩვენი მოქალაქეები უფრო მეტად სახელმწიფო ინსტიტუციებს თუ ეკლესიას, გეტყვიან რომ ეკლესიას. შესაბამისად ჩვენ შედეგს უკუშედეგებს ვიღებთ და შეფერხდა განათლების სისტემაში სქესობრივი განათლების ინტეგრაცია, კონტრაცეპტივები, ნუ რაღაცა პროცენტმა იცის და ისის ძალიან საინტერესოა. ერთის მხრივ, ნახეთ, გამოკითხვის შედეგად მოსახლეობის საკმაოდ დიდი რაოდენობა ნდობას უცხადებს ეკლესიას და მაღალი რეიტინგიც სარგებლობს. მეორის მხრივ ქვეყანაში არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი აბორტების. ანუ სადგადის ეს ზღვარი მაშინ ერთის მხრივ ენდობა ეკლესიას და ენდობა, ოღონდ ენდობა და ის კი სულიერად კი არ ამაღლდება და ის რა ქვია მიწიდან კი არ აიწევა. ენდობა ესეთ მხრივ რომ არც განათლების მიღება უნდა, არა თავის კომფორტის ზონიდან გამოსვლა არ უნდა. უფრო კომფორტული რატო ვისწავლო რაღაც ახალი, ჩემთვის რაც ვიცი, იმას გავაკეთებ და ასე სიბნელეში ხელების ფათურით იკვლევს გზას, უბრალოდ ვერ იკვლევს. ამაშია საქმე, რომ ეს ნდობაც ყალბია და ესეც შეფუთულია და ესეც ვითომ ტრადიციებს და კომფორტს ფარებული ფსევდონდობა, თორე ეს რო იყო ამის უკან რო იდგეს რომ ესე 96% ჩვენი მოსახლეობის არის ასეთი სულიერად ამაღლებული, არ იქნებოდა ის დისკრიმინაცია, ის ჩაგვრა ქალების მიმართ იქნება თუ ფერადკანიანების მიმართ იქნება თუ რაც ერთმანეთს დარეული როა ხალხი. ეხლა რომელი ქრისტიანები ვართ ჩვენ ამ კუთხით? არა, მაგრამ ეს ფარისევლური მომენტები, აი გარეგნულად რო ვიცავთ რაღაცებს, ეს ძალიან იკვეთება და მე ვფიქრობ რომ სახელმწიფო ამ შემთხვევაში გაცილებით არაეფექტურია. საკმარისია გამოვიდეს ვიღაც მოძღვარი და რაღაც თქვას თავის გადაგებს, გადაუსვამს ხაზი შენ განათლებასაც და იქ რაღაცა კანონებს, რომელიც საერთარესმის გამოსავალი საერთო. გამოსავალი არის კაცრ პოლიტიკაში და იმაში ყოველჯერდან სახელმწიფო გამიჯნოს, თქვას რომ ჩვენ ვართ სეკულარული სახელმწიფო, აამაღლოს ეს თავისი ავტორიტეტი და ინსტიტუცია. აუცილებლად უნდა ვთქვა კიდე მე მაგალითად როგორც მოქალაქეს რა პრეტენზია მექნებოდა სახელმწიფო. რო იძახიან რომ აი ეს რაღაცა შობადობა უნდა ავამაღლოთ და მესამე შულზე დაგაჯილდოთ. ეხლა პატარა ბავშვები ხო არა, ეხლა დამაჯილდოებ და გავაჩინო ბავშვები. სინამდვილეში ეს ადამიანი რას უყურებენ რომ აქვს დასაქმების შესაძლებლობა, განათლებას მივცემ ჩემ შულს. სოფლის მეურნეობა ჩაწოლილია და განუვითარებელია ტურიზმისთვის, არანაირი ინფრასტრუქტურა რო ამ ხრივ მუშაობს სახელმწიფო თუ უბრალოდ ისე ჩასათვლელად უნდათ რომ აი ჩვენ დემოგრაფიისთვის გადმოგცემთ ბამბანერკას და დიდი ბოდიშით, მაგრამ სინამდვილეში ნამდვილ პრობლემებს აგვარებთ. აი მე ეს კითხვა მაქვს სახელმწიფოსთან. ვილაპარაკი ამდენი ძალიან გული მწვდება. იცით რა ლაპარაკი კარგია, მაგრამ შედეგები მე საქმეზე გესაუბრებით და რას აკეთებს სახელმწიფო. ხა მაშინ ციფრებით დაგისაბუთებთ, ეხლა ისრაელის ინიციატივას სიტყვით მე გამიხარდება. კი. ის რომ ეხლა ხალხი დარეულია ერთმანეთს, ეხლა მე ვერ ხედავ ამ დარევას, ვერთა დაგუტაროს ასე იყოს. მეც სტატისტიკით დაგიპირისპირდებთ, რას ვერ ხედავ. ძალადობას. კი ბატონო, თქვენ თქვით და მაშინ მეც დაგასრულებთ. კი ბატონო. ორმაგ პატივცემთ, მაგრამ თუ პოზიტიური დისკრიმინაციაც სახეზეა. კი. გისმენთ. დისკრიმინაცია თუ პოზიტიურია, ნუ პოზიტიური იყოს ხო ჯანდაბას. პოზიტიური დისკრიმინაცია თქვენ ზიანს არ მოგაყენებთ. მე ნამდვილად არ მომაყენებ. გასაგებია. ამიტომ არ ვცდილობ, ხარ აი მე
შემიწევებაში მოგახსოვდეთ თქვენ, მაგრამ დარეულია ხალხს ამდენად ასე არ არის, იმიტომ რომ დღეს სრულად ახალი მონაცემია, რომ ქვეყანა აღიარებული ერთ-ერთი როგორც უსაფრთხო ქვეყანა. ეხლა ის რაღაც პროცესები რაც მოხდა, ვთქვათ, ფერადკანელებთან, ეს მესმის ახლა თემას შევწდებით, მაგრამ ახლა უნდა გითხრათ, ასეთი რამ სხვაგანაც ხდება, რა თქმა უნდა არ უნდა მოხდეს, ამის კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, ეს არ უნდა მოხდეს, მაგრამ ასეთი ახლა საქართველოს არ არის ეს სხვა თემა და მოდით ცალკე გადაცემა გავაკეთოთ. ასეთი რაღაც. ეხლა შედეგი არ არის, ვერ გეტყვით, ვერ დაგეთანხმებით და რატომ? რა უკეთებთ? რაში არ მეთანხმებით, რომ სოფლის მეურნეობა არ არის განვითარებული, ტურიზმი არ არის, ამაში არ მეთანხმებით თუ? რადგან მიწევს რომ გავიმეორო რომ შეიძლება მე კარგად ვერ ახსენი. შეიძლება. ხო, შეიძლება. მშობიარობა დავსწორეთ მაგიტომ დავაფინანსეთ 230.000 მშობიარობაა დაფინანსებული. ეს არის საკმაოდ ძვირადღირებული პროგრამა, მინდა გითხრათ და სოფლის მეურნეობაც შეეხება მაღალმთიან რეგიონების შესახებ განვითარების კანონი მხოლოდ პირველ და მეორე ბავშვის დახმარების კი არ შემოვიღეთ. ეს შემოვიღეთ, იმიტომ რომ ფაქტიურად არის მიგრაციული პროცესები თავდაყირა დაყენებული, მთელი საქართველო ცხოვრობს თბილისში, რეგიონები დაცლილია და სწორედ ამიტომ ამ ყველა კანონს აქვს თავისი მრავალ ირინა აცხადებს ბატონო დიმიტრი რომ ეს არ არის საკმარისი რა დააფინანსეთ მშობიარობა ის როგორ არჩინოს ხო გაინტერესებთ სოფლის მეურნეობა კი არ ზუსტად ეგ მაინტერესებს როგორ არჩინოს კაცო ის თქვენი დაფინანსებული მეორე გაჩენილი შვილი აი ეს მაინტერესებს აი სწორედ ამას ამიტომ მესამე და შემდგომი ბავშვი ყველა პროგრამას ასე გაჩვენებთ აი აგვიზის ხუთშვილიანი დედა მესამე და შემდგომი ბავშვის დაფინანსების პროგრამა გულისხმობს მაგას რომ ბავშვს ყოველთვიურად აქვს თავისი გასაგებია თქვენ ჭრით საკითხს შემწეობი? არა, არავით არ შემწეობი. ეხლა მაგას მრავალშვილიანი დედის სტატუსი შემოგვაქვს. გავიგე, მაგრამ იმიტომ რომ ბავშვებს დავეხმაროთ განათლებაში, ფულს კი არ ვაძლევთ. განათლებაში დავეხმაროთ. გასაგებია, ბატონო დიმიტრი. მე ვსაუბრობ ეკონომიკური დოვლათის შექმნაზე, როგორ გამოიმუშავოს სრულფასოვანი მოქალაქე როგორ გახდეს. თქვენ რო შემწეობას დაუნიჭავთ. გასაგებია, სოციალური ფონი არის დაბალი და შესაბამისად ბატონო დიმიტრი. გაჩენის შემდეგ ძალიან მოვლა და განათლების ეს არ არის საკმარისი. უკაცრავად თამარს ვკითხოთ რა არის უკაცრავად ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებ. ალბათ თამარს ვკითხოთ რა მიმართულებით უნდა იყოს პასუხისმგებლობა დამატებით კიდევ სახელმწიფომ იგივე განათლება რამდენად არის ამ მიმართულებით პრობლემა, თუნდაც იგივე სერვისების ხელმისაწვდომობა, სად და სათხედავთ გამოსავალს. მე ვერ დავეთანხმები ირინას იმაში რომ ეკლესია რაღაცა დამაბრკოლებელს ქმნის სახელმწიფოს წინსვლაში მით უმეტეს რაც აბორტთან არის დაკავშირებული იმიტომ რომ რატო საუბრობ ამაზე ჩვენი ორგანიზაციაში 4700-ზე მეტი მრავალშვილიანი ოჯახი არის დარეგისტრირებული ჩვენ მათი პრობლემები დეტალურად გვაქვს შესწავლილი გამოკითხული გვყავს ყველას ვიცით რა უჭირს და ამ ხრივ კიდეც გვინდა ვითანამშრომლოთ სახელმწიფოსთან ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მოსაზრებაც იმიტომ რომ ზუსტად წახალისება იმ კუთხით რა კუთხითაც თქვენ ფიქრობთ როგორც რიგითი მოქალაქე და როგორც ახალგაზრდა ადამიანი განათლება დასაქმება ფიქრობ რომ ეს უნდა იყოს შესწავლილი და სწორედ ამ ხრივ უნდა მოხდეს ახალგაზრდა ადამიანების წახალისება რომ მათ გადაწყვიტონ აი ძალიან კონკრეტული კითხვა მაქვს თქვენთან თუ შეიძლება და თქვენი აზრი ბოლომდე დაასრულეთ ერთი კითხვა მაქვს რომ რატომ შეიძლება ერთი არგუმენტი მე ვერასდროს ვერ მოვისმენთ თქვენ რომ მითხრათ რა არგუმენტი შეიძლება გქონდეს ეკლესიას როდესაც არის წინააღმდეგი განათლების სქესობრივ განათლებას გულისხმობს სკოლაში არა კი ნუ მეთანხმებით კაცო გეკითხეთ არა აქვს ესეთი არა ნებისმიერ თოქ-შოუში ნებისმიერ საეთერო გამოსვლისას ანუ ის ტყუილად ის ხალაპარაკია სქესობრივ აღზრდაზე. იქ არის გენდერის თემა, აღარ მინდა ხა მაგ თემებზე არ შევიდე. მაგაშია საქმე. აქ ლაპარაკი თვითონ თუ არ ვწდები ხა არ მინდა შევცე, მაგრამ პატრიარქის ხო მე არა ვარ საპატრიარქოს წარმომადგენელი და რამდენადაც მე გავიგე პატრიარქის სიტყვა ის იყო რომ ესე იგი იმ დიდი დანაშაულის, რასაც ქვია აბორტი, ამის საწინააღმდეგო განწყობის შექმნაზე უნდა იფიქროს სახელმწიფო. განწყობი არა მე სხვა რამე
ვიკითხე, მე ვიკითხე განათლებაზე. ანუ განწყობა ერთი წუთით კი ბატონო და დავასრულებ. ანუ განწყობა როგორ უნდა შეიქმნას? ეს კიდაც ციდან კი არ ვარდება ეს განწყობა, ხო? განათლებით, ოღონდ სწორი სახის განათლებით. აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ადამიანმა პირიქით არ იცოდეს, რომ რა ელის ამის შემდეგ, სულ მაგას არ ლაპარაკობს ეკლესია, განათლებას თავისებურად ცდილობს რომ შეიტანოს. მე არ გამოვალ ახლა მათი დამცველი, იმიტომ რომ არ დავამახინჯო პირიქით მათი პოზიცია. მე ასე გავიგე, რომ ისინი ფიქრობენ, რომ განწყობა უნდა შეიქმნას მოსახლეობაში ამ აბორტის საწინააღმდეგო, შესაბამისად განწყობა ციდან არ ჩამოვარდება და განათლებას გულისხმობ, ოღონდ სწორი სახის განათლებას. აქ ლაპარაკი არ არის 60 და 80 გენდერის შესახებ მოუყვე ბავშვს რო არსებობს და ასე შემდეგ. უნდა არ ერთი წუთი დავასრულებ რა. იმაზე უნდა იყოს გენდერი რა. გოდისტრი რა. კი ბატონო, მაგრამ არა, ვერ ხვდები ხო შეიძლება. უნდა იყოს საუბარი იმაზე აუცილებლად, ყველასთან ხვდებით მე მგონი იმაზე, რომ რამდენად ცუდის მომტანია აბორტი, არა მარტო პიროვნებისთვის და დედისთვის, პოტენციურისთვის, რომ ის შეიძლება საერთოდ უშვილო დარჩეს. ასევე ქვეყნისთვის, იმიტომ რომ დემოგრაფიას საშინელი ზიანი ადგება ამ კუთხით. ასევე იმაზე, რომ ეს არის მეცნიერულად დამტკიცებული, რომ ბავშვი არის ცოცხალი ადამიანი და ჩვენ თუ უფლებების დაცვაზე ანუ ამ კუთხით განათლების მიწოდებაზე ვინ არის, რომელი ეკლესია წინააღმდეგ? ხო, ნებისმიერ დროს, როდესაც იყო გადამწყვეტი მომენტი, განათლება არ მიიღო. განათლება სიტყვაზე კონკრეტულ საგანზე იყო. ლაპარაკი საერთოდ ყველა ეს თემა დამაგრებული, მაგრამ სიტყვა გენდერი ხალხს ფობია, გენდერი რა გენდერი არის სქესი, ოღონდ წარმოდგენს სოციალური მახასიათი, შენ როგორ ხარ სოციუმში ინტეგრირებული შენი სქესი. გენდერი გონია რაღაც საშინელება. მე არა ვარ ხა ეკლესიის წარმომადგენელი და საკანონმდებლო ორგანოდან ეს მაგრამ კითხეთ საკანონმდებლო ორგანოზე თავრობას რა დამოკიდებულება აქვს. კიდევ ერთი ძალიან მტკივნეული საკითხი, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, იგივე თუნდაც ანონში და საკადროში და ძალიან შემაშფოთებელი სტატისტიკა, ეს არის 31446 გამქრალი გოგო. ეს არის ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში სელექციური აბორტის შედეგი. გარკვეული პერიოდის წინ იყო საუბარი იმაზე, რომ ეხოსკოპისტებს ეგრეთ წოდებულს აეკრძალათ, კი ბატონო, აეკრძალა. ერთ პერიოდი რა, ეხლაც ასე. მათ ეკრძალებათ სქესის გამხელა, ბატონო დიმიტრი. იყო საუბარი. ეკრძალებათ თუ უბრალოდ კანონით ეკრძალებათ სქესის გამხელა. ბრძანებით. რამდენ კვირის განმავლობაში, რამდენ თვემდე? 12 კვირამდე. 12 კვირამდე. მახსოვს 12 კვირამდე. 12 კვირამდე ეკრძალებათ, თუმცა 12 კვირს ამ რომ სქესის გასავლის მიზნით არ მოხდეს, ასე ვთქვათ, ორსულობის შეწყვეტა. იმიტომ რომ ამან ძალიან მნიშვნელოვანი წერა მე ვისაუბრე. თუმცა შემთხვევაში არ სრულდება, ბატონო დიმიტრი, ამის შესახებ. არა, ვერ ვიწოდი რომ არ სრულდება, იმიტომ რომ განწყობა ეხლა ნამდვილად არის იმ დაგვარი, რომ კლინიკების უმეტესობაში, სადაც ასე ვთქვათ, სიცოცხლის საწყის ეძლევა, ასე ვთქვათ, სტარტი, იქ აბორტებს არ აკეთებენ. არის ძალიან ბევრი კლინიკა, დღეს ჩვენ უნდა ყოლდა დავით გაგუა, მე როგორც მქონდა ინფორმაცია, აი დავით გაგუასთან მაგალითად იქ სადაც სიცოცხლის საწყისია, იქ აბორტს არ აკეთებენ. ეს განწყობა ძალიან ბევრგან არის და მე ამას მივესალმები ნამდვილად, იმიტომ რომ სელექტიურ აბორტებმა ძალიან დიდი ზიანი მოუტანა, წეგა მე ვახსენე სქესთაშორისი ბალანსი და ასევე გოგონათა რაოდენობა, ეს პირდაპირ დემოგრაფიული ხაზი. რატომ წეგან მე ვახსენე დაბალი შობადობის რეჟიმში ისევ გვიწევს მეთქი, ისევ მოგვიწევს ცხოვრება და რატომ? იმიტომ რომ 90-იანი წლების შემდეგ სელექტიური აბორტების და სხვა პრობლემებთან ერთად აი იმის გამო დაბადებულ გოგონათა რაოდენობა იყო განახევრებული. წლიურად ქვეყანაში იბადებოდა დაახლოებით 455,000 გოგონა და ეს რაოდენობა განახევრდა. და სწორედ მაშინდელი დაბადებული განახევრებული რაოდენობა გოგონებისა შევიდა დედობის ასაკში ახლა. ანუ ერთი დემოგრაფიული თაობა გაიარა. და განახევრებულმა რაოდენობა დედებმა შვეს განახევრულ რაოდენობა შვილებისა. და ეხლა წეგან მე ვთქვი რომ აქ ყველა ინიციატივას თავისი ღრმაშინა არსი აქვს. რატომ მესამე და შემდგომი ბავშვის დაფინანსების პროგრამა კითხვა უნდა გაჩენილიყო, თუ არა მე გაგიმარტავთ რატომ ერის რიცხოვნობას განსაზღვრავს მესამე ბავშვი. იმიტომ რომ ოჯახი პირველ ბავშვს უმეტეს შემთხვევაში რა თქმა უნდა და დიდ შემთხვევაში დიდწილად პირველ ბავშვს აჩენს, მეორესაც, მაგრამ მესამე ბავშვზე იკავებს თავს, იმიტომ რომ იქ არის ეკონომიკური ფაქტორები, იქ სხვადასხვა სამუშაო, ვთქვათ, სიმცირე, სოციალური ფონი, პოლიტიკური ფონი, მიგრაციული პროცესები, დისტანციური ოჯახები ჩამოყალიბდა. დედა ცხოვრობს საზღვრის ერთ მხარეს, მამა საზღვრის მეორე მხარეს. და ამიტომ ეს პროცესი არის უფრო სიღრმისეულად განსაზღვრა და არა
კიდევ ერთხელ გამიმეორებ, ეს არ არის სტიქიური, ასე ვთქვათ, ინიციატივა. ეს არის თანმიმდევრული, ზოგადად პარლამენტმა მიიღო კიდეც დემოგრაფიული უსაფრთხოების დოკუმენტი, სადაც შობადობის სტაბილიზაცია ერთი მიმართულებაა. მიგრაციული პროცესების სწორად მართვა ეს მეორე მიმართულებაა. განათლება, რა თქმა უნდა, აქ-ერთი მნიშვნელოვანია. დაბერების პოლიტიკის სწორად წარმართვა, ესაც ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა. დაბერების პროცესი ჩვენ კი არ უნდა შევაჩეროთ, ეს არ არის ნეგატიური პროცესი, მაგრამ მას სწორად მართვა ჭირდება. დიახ. ქალბატონ თამარს მინდა ვკითხო, როდესაც ელექციურ აბორტებს საუბრობთ. ანუ კარგად რომ გავაანალიზოთ, ანუ სად არის პრობლემა? ეს არის მორალურ ნაწილში გარკვეული პრობლემები, თუ სახელმწიფოს მიმართულებით, თქვათ, არ გვაქვს სრულყოფილად საქმე და შესაბამისი ბერკეტები არ აქვს სახელმწიფოს და პასუხისმგებლობა, ან თუნდაც კანონმდებლობაში ხომ არ არის გარკვეული ხარვეზები და ამ მიმართულებით ხომ არ არის გასატარებელი რაიმე ღონისძიება? მე რამდენადაც ვიცი, გარდა იმისა, რომ 5 შვილი მყავს გაჩენილი და ჩვენს ორგანიზაციაში ყველა მრავალშვილიანია. ვფიქრობ, რომ ექიმები კეთილსინდისიერად ასრულებენ თავიანთ მოვალეობას და ისინი არ ამხელენ მართლაც 12 კვირამდე, თუ ეხა განსაკუთრებულად მე შევიტყვე მაგალითად 12 კვირამდე. ჩაწყობით. არ ვიცი. ვფიქრობ, რომ ეს მას შემდეგ შეიტყვეთ, რაც გაიგო ექიმმა, რომ თქვენთვის ეს სასურველი ბავშვი იყო. ასე დროს ვერ მალავს ხოლმე დედა ამას და მაგ დროს ბუნებრივია ექიმიც ტყდება და მაგრამ ასეთ ტყუილზე ესეთი ქალი პრობლემა? ვფიქრობ, რომ თვითშეგნებაში. ანუ გაცნობიერებული არ აქვს არც ერთი დედას. ეს არის ვფიქრობ, მე არ ვიცი მენტალური თუ რაღაცა თვითშეგნების, ანუ საერთოდ აბორტზე როგორ მიდის ეს წარმოუდგენელია ჩემთვის, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლის ხელყოფა ვფიქრობ, რომ არ ვიცი, შეუძლებელი უნდა იყოს. დედა, ოჯახიც. როდესაც ლაპარაკია დედაზე, რომელიც საკუთარი შვილის სიცოცხლეს წირავს, არ ვიცი რას, კარიერას, ზოგ შემთხვევაში გაუაზრებლად, უბრალოდ გადატვირთვა არ უნდა. ეს სრულიად მიუღებელია ხა. ვერც სქესობრივ გარჩევაზე გეტყვით რაიმეს, ეხა ჩემთვის ქალიც და კაციც და რა ვიცი, 3 გოგო მყავს პირველი და მე შემიძინა 2 ბიჭი. არანაირი არც 10 გოგო რომ ყოლა და 10-ვეს გავაჩენდი. და სხვათა შორის ჩემზე პირადად არც ერთი ოჯახის წევრი ვერ შეძლებდა რომ ემოქმედა რომ მოდი იცი რადგან 10 ყავს, მოდი რა აღარ გააჩინო. მე მტკიცე თვითდექი ჩემს პოზიციაზე და ვფიქრობ, რომ თვითშეგნება გამოსავალი არის. ეს აქ ვერც ოჯახს დავაბრალებ და ვერც ეს არის ყოველი ქალის საკუთარი არჩევანი. საკუთარი არჩევანი, რომელსაც ხშირ შემთხვევაში იზღებულობს უპასუხისმგებლოდ, გაუაზრებლად იმისა, რას გამოიწვევს ეს და რას იწვევს. გასაგებია ირინა, საინტერესოა თქვენი პოზიცია, რა არის ეს სელექცია, რა ფენომენია რა მოვლენა? მე ვფიქრობ, სხვათა შორის სანამ მაგაზე გიპასუხებ, რომ კაცები და ეს მენტალური ცვლილება რომ მოხდება და უფრო მეტად იქნებიან ჩართულები ბავშვის აღზრდაზე, მარტო ის კი არა, რომ ჩასახვის პროცესში მონაწილეობენ, აღზრდაზე პამპერსის გამოსვლას, დაბანაზე და ასე შემდეგ, როგორც დედა, მაშინ დაიკლებს აბორტები, იცი რატო? ქალს, რომელსაც უნდა კარიერაც გააკეთოს, აღარ იქნება ესე ხელისშემშლელი ბავშვი, იმიტომ გადაუნაწილებს ამ შრომას და ის შრომას, რომელსაც გაწევს ეხა აუნაზღაურებელი და მთლიან შიდა პროდუქტს საერთოდ არ იცვლება ეს ქალის აუნაზღაურებელი შრომა. ეს ასეთი დაფასება მაინც მოხდეს, რომ კაცმა გადაინაწილოს ეს შრომა. ეს ერთი. რაც შეეხება რატო ხდება სელექციური აბორტი? რა თქმა უნდა, ცხადია კითხვა. ეს არის პატრიარქალური სისტემის მენტალობის სიმახინჯე. როდესაც ოჯახს, კაცს, როდის ახალისებს საზოგადოება, ახალი დაჯილდოება, როდის ხდება მორალური, რომ შენ ყავს ბიჭი, ბიჭის მამა ხარ. ხო, აქედან მოდის ზუსტად. ეს არის პირდაპირ დისკრიმინაცია ქალის და ჩაგვრა და ეს არის მთლიანი სურათი. უბრალოდ ჩვენ ხა ამ ერთ კონტექსტს უყურებთ. ეს არის მთლიანი კონტექსტის ნაწილი და ჩვენ ნაწილ-ნაწილად უნდა ვებრძოლოთ ამ პრობლემას და რა თქმა უნდა მთლიანი სურათი დავინახოთ იგივე ოჯახში ძალადობიდან დაწყებული და არა მარტო ფიზიკური, ფინანსური ძალადობა, ფსიქოლოგიური ძალადობა და ყველა ჭრილში გავშალოთ ეს თემა, მთლიანი სურათიც ვნახოთ და კონკრეტული პრობლემებიც, რომელიც ძალიან მომწონს თუ კი ასე ხდება, რომ ამ კუთხით აღარ ეუბნები, აღარ ამხელენ ბავშვის სქესს, ეს არის რაღაც ნაბიჯი და როდესაც სახელმწიფო ესეთ სწორ, ასე ვთქვათ, ინიციატივებით გამოდის ძალიან მისასალმებელია, მაგრამ ეს უნდა იყოს მასშტაბური და რაღაცა ერთი პატარა რაღაცა სულა არ უნდა დაგვანახონ, რომ ვაგვარებთ პრობლემას. მე აი ამის წინააღმდეგი ვარ, თორე რა თქმა უნდა მე მივესალმები ყველა პოზიტიურ და ჯანსაღ ნაბიჯს, ასე რომ ეს სელექციური აბორტები ჩვენი ტკივილია და ძალიან დაბალი დონეა განათლების. აქაც განათლებაზე მივიდეთ. ეს არის მართლა, როდესაც შენ გიხარია, რომ სხვათა შორის ეს საიდანო, იცი რატო გიხარია? მე რა ქვეცნობიერად თუ ცნობიერად, იმიტომ რომ იცი რომ ის ქალ შვილს გაძ
გასაცდელად მეტი პრობლემა შეხვდება ამ საზოგადოებაში. ყველა კუთხით, ყველანაირად უფრო მეტად დაჩაგრული იქნება და ეს მოქმედს, როდესაც შეიქმნება თანაბარი პირობები და საზოგადოება თანაბარ განვითარების პირობებს შესთავაზებს ქალსაც და კაცას, ეს პრობლემები თავისთავად მოგვარდება. უბრალოდ ეს მოხდება 100 წლის მერე. თუმცა ეს მსგავსი არგუმენტები არ მომისმენია, უფრო ძირითადად ისმის ხოლმე გვარის გაგრძელება. გვარის გაგრძელებას, ესეც მე მაგალითად დიშვილი მყავს, რომელსაც ორივეს გვარი აქვს, დედისაც და მამისაც. ეხა ეს ისე რაღაც ალტერნატიულ ვარიანტად ვამბობ, თორე მართ გვარის გაგრძელებელი აუცილებლად რომ ბიჭის ხაზით ხდება. ესეც თავისებური დისკრიმინაცია, მაგრამ იმდენად დიდი პრობლემები გვაქვს ჩვენ ახლა ამისთვის არ ვცხელა, თორე რა თქმა უნდა, ყველაფერში გასაგებია დღეს უნდა ყოლოდა სტუდიაში ბატონი დავით გაგუა, რომელმაც ვერ მოახერხა კონკრეტული მიზეზის გამო მოსვლა და ეს შევიტყვათ მხოლოდ 40 წუთით ადრე, ამიტომ ბატონი დიმიტრი, თქვენ ხართ პროფესიით ექიმი და სწორედ თქვენთან გადმოვალ აი ამ შეკითხვით, რომელიც ბატონი დავითისთვის უნდა დამისვა. ის პრობლემები, რაც თუნდაც იგივე არალიცენზირებულ ექიმთან აბორტის შედეგად რა პრობლემის წინაშეც დგება ქალი. რა გავლენა შეიძლება ამან იქონიოს? კიდევ ერთხელ, თუნდაც იგივე მოზარდებს რომ ავუხსნათ, თუ რა თქმა უნდა გვიყურებენ ისინი, რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს და გართულები ძალიან ბევრი შეიძლება იქნას გამოწვიოს, ზოგადად ნებისმიერი სამედიცინო ჩარევა რის ფაქტორს წარმოადგენს და მით უმეტეს როცა იგივე თქვათ იატაკქვეშეთში კეთდება ეს, თქვათ არ არის სტერილიზაცია დაცული, პროფესიონალი არ ასრულებს ამას, არ არის ლიცენზირებული დაწესებულება, სადაც გართულების შემთხვევაში შესაბამისი სამედიცინო მომსახურება, რომელიც შეამცირებს რისკებს და ცუდ გამოსავალს, რომ მიიღებს ამ მომსახურებას, რა თქმა უნდა ეს რისკები მაღალია. ასევე მაღალია რისკი იმისა, რაც ქალბატონმა ისაუბრა, რომ პირველი აბორტის ასაკი არის საკმაოდ დაწეული. 13 წელია და ვფიქრობ, რომ ერთეული შემთხვევები 12 წლის ასაკიც კი არის დაფიქსირებული, თუმცა დადასტურებული არის 13 წლის ასაკი. ამ შემთხვევაში მაღალია არათუ უშვილობის რისკი, არამედ ონკოლოგიური დაავადების განვითარების რისკიც არის ძალიან მაღალი. ისე რომ ვფიქრობ, დამოკიდებულება ის რომ მეტი ინფორმაცია მიიღოს, განათლება ჩვენ ვისაუბრეთ, ეს არის თავი და თავი ყველაფრის. ის რომ აბორტის აკრძალვა არ არის საუკეთესო გამოსავალი, ის რომ ინფორმაცია უნდა კონდეს წყვილს და მით უმეტეს პოტენციურ დედას თუ რა არის აბორტი, რა გართულება შეიძლება კონდეს და მისთვის რომ იყოს ცნობილი, რომ ეს არ არის საუკეთესო გამოსავალი და ეს არ არის ის პროცესი, რომ პრობლემა მოაგვარა და შეიძლება შამპანიურიც კი მიუჭახუნონ ერთმანეთს წყვილება. ეს არ არის ასე ნამდვილად. მაგრამ ჩვენი დამოკიდებულება, როგორც საკანონმდებლო ორგანოს, როგორც ხელისუფლების დღეს ხელისუფლებაში ყოფი ჩვენი ასე ვთქვათ, ჩემი კონკრეტულად არის ის, რომ მაქსიმალურად შევქმნათ გარემო იმისა, რომ ასეთი გადაწყვეტილებები არ იქნას მიღებული. პირობა იქნას ყველა, თუმცა არჩევანი რა თქმა უნდა, ხალხს უნდა ქონდეს თავისუფალი არჩევანი, კიდევ ერთხელ იმ რეგულაციების დაცვით, რაც აუცილებელი პირობებისა, რომ ის იყოს უსაფრთხო. გასაგებია, ბოლო შეკითხვა და უნდა დაგემშვიდობოთ სამწუხაროდ, საკმაოდ საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. ბატონ დიმიტრი, მოკლედ რომ გვიპასუხოთ, ამ მიმართულებით კანონში გარკვეულ ცვლილებებს უნდა ველოდოთ თუ ახლოს მომავალში არანაირი ცვლილება? აბორტებთან მიმართებაში ვფიქრობ, რომ ის ტენდენცია დადებითი და თასურათიც გვაჩვენებს, რომ ეს არის ასე ვთქვათ, გრძელვადიანი, იმიტომ რომ კლება სახეზეა. 2017 მონაცემებით სავარაუდოდ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისევ კლება გაგრძელდება. მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ რა თქმა უნდა ინიციატივებს, ანუ აქ რეგულაციების შესასრულებელი ამ ეტაპზე ვფიქრობ არ არის, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებთ ინიციატივებს, ეხლა მაგალითად უკვე ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი გაიარა ერთმა საინტერესო პროექტმა მრავალშვილიანი მშობლის სტატუსის. სამომავლოდ ვისაუბროთ ამაზე დრო ამოიწურა სამწუხაროდ სესიაზე ამ პროექტს გავიტანთ სესიაზე. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ძალიან დიდი ბოდიში. წინ ფეხბურთის გულშემატკივრები ელოდებიან ფეხბურთს გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე ერთმანეთს შეხვდებით ხვალ საღამოს რა თქმა უნდა პირველ არხზე დროებით.